გაკვები კიდე თუ შეიძლება მასშტაბებელი გაკვეთილზე, ну, გაკვეთილე ჩეულებრო და ეს მასშტაბებელი არის ომის ვეტერანი. ომის ვეტერანი და აბა ბავშვებს ეუბნება რომ ამ ფეხშიო 42 წყვია მაქვს მოხვედრილი. და ერთი ახლა ყველა კლას ხოყავს ესეთი მაღალაკი ბავშვები რო არის ხო იცი და ეს ბავშვი ეურე 42 წყვია მაქვს მოხვედრილი აბეხშე და მაგრამ ზოულო პირველი რომ მოხვდა ვერ გაწია ვერ მაქვს ფეხი ვერ და აი ეს ახლა ვალიჟებს მოიყარი გაეთლე გამოვაგდო კლასზე და მოიყარებ შობელი მეორე დღეს мама შემოდის ამ და მომჭრა ხო თავი და აი ვაი მაგას რასოსა და რა მოხდა მითხარი და ასე და ასე იყო ხო და ბამფეხში 42 წყვია მაქვს ამასაც უხსნის რა ის შენ ომობდი თუ ჯარცაგროვები მაგის და რა მომი 42